გაინტერესებს განსხვავებული აზრის მოსმენა. მნიშვნელოვანი მოვლენების ანალიზი. გამოცდილ წამყვანებთან და კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. ის რაც აუცილებლად უნდა იცოდეს შენს ქვეყანაში თუ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებზე. ნახავ და მოისმენ მხოლოდ აქ, საქართველოს ტალღაზე. გამოიწერე ჩვენი არხები და გვისმინეთ სოციალურ ქსელში, YouTube-ზე, Facebook-ზე და TikTok-ზე. მოძებნე საქართველოს ტალღა. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, საქართველოს ტალღის ეთერშია გადაცემა ახალი პარადიგმა, რომელსაც მე თენგომანიძე უძღვები, ხოლო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ქართველთა დიდი გაერთიანების დამფუძნებლები, ბატონი დემურ გიორხელიძე და ბატონი დავით ჭაბუკაშვილი. მოგესალმებით ბატონებო, უღრეს მადლობა რომ ჩვენ სტუდიაში ხართ სტუმრები. მინდა ვისაუბროთ იმ თემაზე, რომელიც ბოლო პერიოდში კიდევ უფრო მეტად გახდა აქტუალური. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ საკითხზე, ამ სტუდიაში არაერთი ეთერი გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენ ჯგუფს ამისთვის დათმობილი, გულისხმობთ კრწანისის ტყეპარკის ირგვლივ მიმდინარე პროცესებს, არაბიზაციის პრობლემას, როგორც ხალხმა შეარქვა აი ამ საკითხს, საუბარი არის იმ არაბულ ინვესტიციაზე, რაც ითვალისწინებს კრწანისის ტყეპარკის ადგილას დიდი მშენებლობის მოწყობას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც ყველამ კარგად ვიცით, როგორც არ უნდა ეს მთავრობა საპირისპიროს გვიმტკიცებდეს და გვარწმუნებდეს, აქ აშენებული კომპლექსი არანაირად არ იქნება ხელმისაწვდომი საქართველოს მოსახლეობისთვის. ეს ყველასთვის ცხადია, ყოველ შემთხვევაში მოსახლეობის დიდი ფენებისთვის, ეხა იქ ვიღაც ელიტარული ჯგუფები თუ შეიძენენ გარკვეულ უძრავ ქონებას, ეს რა თქმა უნდა არ არის ფართო საზოგადოებისთვის საინტერესო. მინდა რომ ამ თემაზე ვისაუბროთ იქიდან გამომდინარე, რომ როგორც უკვე ცნობილი ხდება, უკვე მიმდინარეობს იქ და იწყება სამუშაოები აქტიურ ფაზაში, თქვენ ორგანიზაციას ჰქონდა უკვე აქტივობაც, საპროტესტო აქციაც გაიმართა ადგილზე. თუმცა თავიდან ვთქვათ, უშუალოდ აი პრობლემის აღწერაზე რომ შევთანხმდეთ. ალბათ მნიშვნელოვანია საზოგადოებამ იცოდეს, რაში ვხედავთ პრობლემას, რატომ მიგვაჩნია ზოგადად ეს პრობლემა, რატო არ მოგწონს ეს ინვესტიცია, თუ შეიძლება ზოგადად ამას ინვესტიცია უწოდოთ და რა არის პრობლემის ძირითადი არსი. ბატონ დემურ, თქვენგან დავიწყებ საუბარს და მოგესალმებით. მოდით ყოველგვარი ემოციის გარეშე, რაიმე პოზიცია, ოპოზიციის გარეშე რა მდგომარეობაში ვართ. უბრალოდ გავიაზროთ არაფერი. დემოგრაფიული კატასტროფაა საქართველოში. უბრალოდ კატასტროფაა. მეორე მხრივ არის მიგრაცია უზარმაზარი. 100,000-ობით ადამიანი ბოლო 3 წლის განმავლობაში, ახლა ბოლო წლის ციფრს თუ ვერ ვიგონებ უცებ, დაახლოებით 300,000-ზე მეტი ადამიანია გასული ბოლო 3-4 წლის განმავლობაში. რესურსი საქართველოში ადამიანებისა დიდი არ არის. 2-3 წლის მერე კიდევ ასე რო გაგრძელდეს 300-400,000 კაცით ეთნიკური ქართველი შემცირება თავისთავად კატასტროფული იქნება. მაგრამ მოსახლეობის რაოდენობა არ იცვლება. პირიქით. საქართველოს დღევანდელ ბოლო მონაცემებით პირიქით გაზრდილია 4 მილიონამდე. დიახ, საქართველოს დღევანდელმა უკანონო და არალეგიტიმურმა ხელისუფლებამ, ხელისუფლება არ არსებობს, არის უზურპირებული ხელისუფლება ერთი ადამიანის მიერ, ის არის ხელისუფლება. მე არაფერს არ ვამბობ, ახლა კონკრეტული პირი, მე ვამბობ ფაქტზე, რომ ერთ ადამიანს უზურპირებული აქვს ხელისუფლება, რომელიც განაგებს მთელ სახელმწიფო სტრუქტურას და ამ სიტუაციაში მან მისცა უფლება თავის თავს, რომ გამოეცხადებინა, რომ საქართველოს მოქალაქეთა რაოდენობა გაიზარდა 300,000-ით. ცხადია, ეგერ არის წლების განმავლობაში სიკვდილიანობის სტატისტიკა, დაბადებულების სტატისტიკა, გაცილებით მეტი კვდება, წლებია ვიდრე იბადება. მაშინ გეკითხებით, ესე იგი, ამ მიგრანტების ძირითადად ამ რომ იტყვიან აფრო-არაბული ქვეყნებიდან უზარმაზარი რაოდენობით შემოსული მიგრანტი, შემოსული კი არა, შემოყვანილი. ეს ის არ არის, რაც დღეს ესპანეთის იმ ანკლავში არის კრიზისი, რომ მაროკოდან 60,000 კაცი დაფლეთილ არაფრის მქონე და ნავებით, აქ არავინ ასე არ შემოდის. არავინ დაფლეთილი არ არის, არავინ არ არის. ყველა შემოდის იმ ქვეყნების სპეცსამსახურების იმ კვოტით, რა კვოტაც საქართველოს სპეციალურმა უწყებებმა გადასცეს. საქართველოს სპეციალურმა უწყებებმა რა კვოტებიც გადასცეს ამა თუ იმ ქვეყანას, ძირითადად აფრო-ამერიკულ ქვეყნებს, მათი სპეცსამსახურების მიერ შემოშვებილია. დაგვირდით იმ ბიჭებს ახალგაზრდებია ძირითადად, ხო სწორია? ტანადი, ახოვანი, სპორტული აღნაგობის ხალხი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ოჯახები ქალებთან ერთად არიან, მათი გამრავლების ხარისხი სხვა არის, 5 წლის შემდეგ ჩვენ ვიქნებით სრული კატასტროფის წინაშე. ესე იგი, მიგრაცია და იმიგრაცია არის საშინლად დადებითი, უფრო მეტი შემოდის ვიდრე და ეს აისახა ოფიციალურად და ამ დროს ხელისუფლება გვიცხადებს, რომ უნდა ააშენოს ორი ქალაქი და არავის არ დაუმალავს, მათ შორის იმ არაბული ფირმის წარმომადგენელს, რომელიც ტელევიზია იმედში იჯდა, პირდაპირ ახსნა, რომ ჩვენ მდიდარი არაბები უნდა შემოვიყვანოთ, რაც ნიშნავს მდიდარი კაცი აბა 250,000 და 9 მილიონს ბინაში რომ მიცემ, შეძლებული მდიდარი კაცი ხარ, ხო? რა თქმა უნდა. ესე იგი, რა გამოდის? ადამიანებს მიეცი საშუალება ოფიციალურად, არალეგიტიმური, მაგრამ ოფიციალურად ეყიდათ, ისინი ხვლით არ მოსულან, იარაღით არ მოსულან, მოვიდნენ ფულით. ქართველებში კი თუ თვითონ ქართველებში ფულისადმი სიყვარული მანიაკალურია, ამიტომ ქვეყანას გაყიდიან, იმიტომ რომ ეს ტრადიცია ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ. მაგრამ მე მინდა ყურადღება გავამახვილო და თქვენს გადაცემებს ძალიან გონიერი ხალხი უსმენს და მე მინდა ვთქვა, ეს არ არის არაბიზაციის. ჩვენ არასდროს არ ვახსენებთ ამ სიტყვას არაბიზაციას. ეს არის შირმა, ფარდა, რომლის უკან გაცილებით ღრმა პროცესი იმალება და ამ არაბების წინა პლანზე წამოწევა საკმაოდ კარგად დაგეგმილი, ძალიან ცნობილი ადამიანების და ხალხის მაღვალაკური აზროვნებიდან მოდის. მით უმეტეს მე არაფერს ვამბობ ჩვეულებრივ ხალხზე, ისინი არაფრით განსხვავდებიან სხვა ხალხებისგან და ჩვენგან, მაგრამ მე ვსაუბრობ იმ იდეოლოგიზირებულ ჯგუფებზე, რომლებსაც ძალიან დიდი და მანიაკალური იდეები აქვს. თუმცა ეს იდეები თავზე ემხობათ უკვე ამ ირანის მოვლენების შემდეგ. ასე რომ ეს არის პოლიტიკური პროექტი. მე თავისუფლებას მივცემ, ძალიან მშვიდად თქვა, რომ მე ვარ ის ადამიანი, რომელსაც საქართველოში უნივერსიტეტში, სადაც მუშაობ, წაკითხული მაქვს ფინანსების თეორია იმ სუპერდონეზე, რომელიც არის ტოპ უნივერსიტეტებში, წაკითხული მაქვს ფინანსური მენეჯმენტი არა ისე როგორც ეს არის, წაკითხული მაქვს ინვესტიციების თეორია, რომლის მსგავსი საქართველოში არასდროს არ წაკითხულა. მე ყველა ადამიანს, ვინც სახელისუფლებო ფრთას წარმოადგენს და გამართლებას აკეთებენ, მე დაუჯდები ყველას პროფესიულ დონეზე სასაუბროთ, იმიტომ რომ არ არსებობს რაიმე მონახაზი, მონაცემი, ან შეიძლება იყოს ასეთი რამ, მოდით რომ ფინანსური მაჩვენებლების მიხედვით ეს პროექტი იყოს მოგებაზე გათვლილი. მოგება იქნება, ვინც ააშენებს, მაგრამ ეს არ არის ეს მიზანი, ეს არის პოლიტიკური მიზანი. ამ პოლიტიკის მთავარი მიზანი არის დღესავით ნათელი. ქართველებმა მალე კონტროლი უნდა დაკარგონ ამ ქვეყანაზე. ეს არის ანი და ჰოე მთელი ამ ქართული უკანონო ხელისუფლებების პოლიტიკისა. ეს არის გარედან თავს მოხვეული პროექტი. და კიდევ ერთი რამ, რომელზეც საქართველოს ხელისუფლება ვერ იღებს ხმას. ვერ იღებს ხმას, იმიტომ რომ არ წარმოადგენს დამოუკიდებელ პოლიტიკურ ჯგუფს, რომელიც მესვეურია თავისი ქვეყნისა. სამ რაიმეს ყოველგვარი განხილის გარეშე ითხოვს ევროკავშირი. ჩვენ ხო გვინდა, შინ ხო მივდივართ, არა? შინ ევროპისკენ მივდივართ, ხო? არა და ეს ევროპა სულაც არ არის ის ევროპა, რომლისკენაც შეიძლება გინდოდეს წასვლა. სამი რამ არის, ამიტომ საქართველოს მოქალაქეებმა და ჩვენ პირველ რიგში საღ ქართველებზე საუბრობთ, ის რასაც არ ამბობს საქართველოს ხელისუფლება, მაგრამ არის დიდი წნეხის ქვეშ და თვითონაც მარიონეტს რა ქნას არ იცის, ღიად გადადგას ნაბიჯი და გადადგა უკვე ნაბიჯი, ეშინია ქართველი ხალხის რეაქციის, ეს ასეც მოხდება, უარი უთხრას და ევროპას წარმოიდგინეთ თქვენ 64-ს უპირისპირდები, ხო, 64-ს, რომელიც არის მისწრაფე და იმდენად დააჩლუნგე შენი ახალგაზრდების და შენი ეგრეთ წოდებული ინტელიგენციის ნაწილი, რომ რაღაცას აპროტესტებენ და შინ ევროპაში მიდიან და ჩელიაბინსკში არ უნდათ, ხო, კრეტინიზმის უმაღლესი დონე. რა სიტყვის ევროკავშირი? ეს ღიად უნდა იცოდეს ყველამ. დანარჩენი იფიქრეს, თუ ქართულ ხალხს ეს უნდა, ქართული ხალხი ამას არ შეეწინააღმდეგება და ყველაფერს დავასრულებ. პირველი, მიწები უნდა გაიყიდოს უცხოელებზე ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე. ეს არის სამი უალტერნატივო არც ისმენენ. ხო გინდა ევროპა? მაშინ იყავი ასეთი, აბა. მეორე, ეს არის სრული თავისუფლება და არანაირი შეზღუდვა LGBT თანამეგობრებისა თავისი აღლუმებით რუსთაველი იქნება თუ ქუთაისი თუ რუსთავი, რაც მოვესწარეთ, რომ ქუთაისში შეიძლება ამ თუ წავიდეს გეი. ეს ღია ჩანს, ისინი არ ზმალავენ. და მესამე, ყურადღებით გთხოვთ, სრული შეტევა ეკლესიას. ეკლესია უნდა მიყვანილი, იმიტომ გააჩინეს ეკლესიაში პრობლემები და პატრიარქის არჩევნებაც უჩვენა პრობლემის მთავარი არსი, რაც არის. იქაც გაჩნდნენ მეუფეები, რომლებიც ღიად იღებენ LGBT იდეოლოგიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ თემას არ უბრალოდ არის ეკლესიაზე შეტევა. მთავარი მიზანი იქნება ის, რაც თავის დროზე ვერ გაბედა სააკაშვილმა, თუმცა რევოლუციის შემდეგ მას რამდენიმე დღეში შეუტანა ერთ-ერთმა მისმა თანამებრძოლმა ბჭყალებში, რომ ეკლესიის დაშლაზე. 3-4 ეკლესია დაშლა, 3-4 საპატრიარქო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს სამი მოთხოვნა არის, რომლის წნეხის ქვეშ არის ხელისუფლება, რომელსაც მოწონს ეს წნეხი. მაგრამ ეშინია იმისა, რომ ქართველები ამას შეეწინააღმდეგებიან. აი ეს არის ეხლა ბატონ დავითს გადავცე და რატო გეუბნებით, იცით, ქართველთა გაერთიანება, როცა ჩვენ ინიციატივა გავუკეთეთ, აბსოლუტურად ხალხმა, რომელიც იმ ასაკში ვართ, რომლის იქით უკვე ბოლოთაობა არის, ჩვენ მალე წავალთ და გვინდა რომ ეს ტრადიცია შენარჩუნებული იყოს ქვეყნებში, ეს არც პარტია, არც საჯარო რეესტრის ბეჭედი გჭირდება, ეს არის ყველა ქართველი საღი ადამიანის გაერთიანება. მე გთხოვთ ყველას, ვისაც თქვენი ქვეყანა გინდათ, ადამიანებს შეიძლება რაღაც სისუსტეები აღმოაჩნდნენ და შეიძლება ამ გაერთიანებაში მოსულმა ადამიანმა ვიღაცას წაეჩხუბოს ან რაღაცა, ან რაღაც. არა, ეს არ არის. აქ ჩვენ, აი ბატონი დავითი და მე ვარ კიდე გიგლა გობეჩია არის შესანიშნავი პიროვნება. ნამდვილად. ბატონი როჭეკაშვილი და არაფერი არ გვინდა, ჩვენ გვინდა ეს ქვეყანა, ჩვენ გვინდა შეიქმნას ის სიტუაცია, როდესაც საქართველოში ქართული განწყობის ხალხს მოვიყვანთ ხელისუფლებაში და ახალგაზრდა თაობას გადავცემთ ამას ყველაფერს და ისინი შემდეგ გააგრძელებენ. ამიტომ გთხოვთ, ქართველთა დიდი გაერთიანება არ არის არც ჩემი გაერთიანება, არც დავითის გაერთიანება, არც გიგლას და არც სხვების. ჩვენ გვინდა ყველა საღი ადამიანი, იმიტომ რომ კიდე გეუბნებით, ეს დაწოლა არ მოხდება. მიწების გაყიდვა, LGBT და ეკლესია. ეკლესია დაინგრევა, საქართველო დანგრეული იქნება. ეს სამწუხაროდ ბევრ მეუფეს არ ესმის ეკლესიის წიაღში. იმიტომ რომ ამ 10 წლეულებმა ცოტა შეუცვალა მათ. შენ ან ემსახურები ღმერთს, ან ემსახურები მამონას და აქედან ალტერნატივა რომელია? მე მგონი სასულიერო პირობისთვის არ უნდა იყოს ეს ალტერნატივა. კი ბატონო, ბატონ დავით, თქვენთან გადმოვალ კითხვით. აი ამ ინიციატივის, ამ ასე ვთქვათ, ინვესტიციის ირგვლივ რო გკითხოთ ისევ, როგორ დგას საკითხი, რო აუხსნათ მაყურებელს? ამ შემთხვევაში პრობლემას ჩვენ ვხედავთ ინვესტიციაში, რომელიც არის არაბული ქვეყნებიდან კონკრეტულად მოსული, თუ აი მაგალითად იგივე დამოკიდებულება გვექნებოდა ეს, რომ არ იყოს არაბული და იყოს, არ ვიცი, ან ინგლისური, ფრანგული, რუსული თუნდაც ხშირად ეხა ჩვენ შევოლ ვართ რუსეთებს გვეძახიან საერთოდ, ჩინური და ასე შემდეგ. თუ აი ეს პრობლემას რაში ვხედავთ? აქვს თუ არა ამ პრობლემას აი ეს ეთნიკური შემადგენელი თუ ამის მიუხედავად ჩვენ მაინც ვიქნებოდით ამ ყველაფრის წინააღმდეგი? მადლობთ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მადლობა თქვენ. ჩემთვის პირველ რიგში გაუგებარია რატომ აკეთებენ აქცენტს მხოლოდ ქალაქების ან სოფლების მშენებლობაზე. ეს არ არის არც მრეწველობა, ეს არ არის არც უბუქი მრეწველობა, არც ძიმე მრეწველობა, ასე ვთქვათ, არც სოფლის მეურნეობა, ეს სოფლის მეურნეობის განვითარება. ეს სულ სხვა მიზანს ისახავს. რა უშლიდათ ხელს 35 წლის მანძილზე? ჩვენ ვინც ვიბრძოდით საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ, საბჭოთა კავშირმა იარსება 70 წელი და საბჭოთა კავშირის დროს სამწუხაროდ, ახლა მეც ვიბრძოდი მის წინააღმდეგ, ხო? მაგრამ სამწუხარო რეალობა ის არის, რომ უზარმაზარი ათასობით გიგანტური ფაბრიკა ქარხნები აშენდა, მეტროპოლიტენი აშენდა, ქალაქი რუსთავი აშენდა. ამათ 35 წლის მანძილზე ერთი ფაბრიკა და ქარხანა არ აუშენებია და ახლა ქალაქს გვიშენებენ. მით უმეტეს რომ კომერციული საიდუმლო გახადეს და ბატონმა დემურიმ კარგად იცის ეს ფინანსური პროექტია, კომერციულია თუ რაც არის, მაგრამ როდისმე გინახავთ რომ მიეწვიათ ტელევიზიაში და ხალხს გასაუბრებოდნენ ან ესეთ სპეციალისტებს, ვისაც ახლა მსოფლიოში მართლა ჭკუა მოეკითხება, ამ დარგში ერთ-ერთია ჩემი აზრით ბატონი დემურ გიორხელიძე, ხო? დიდი პროფესიონალია. გინახავთ სადმე მოიწევენ რაღაცა საკუთარი კლუბის ექსპერტებს იწვევენ, რაღაცა ისეთებს, რომელსაც მართლა წარმოდგენა არა აქვთ არც ეკონომიკაზე და არც მრეწველობაზე და საერთოდ ქვეყნის განვითარებაზე. მეორე საკითხია ის, რომ დემოგრაფიულად ვართ უმძიმეს მდგომარეობაში, ხო? რა მიზანს ისახავს თვითონ გამოაცხადეს, რომ 60% ამ ქალაქში მინიმუმ იქნება უცხოელი. რატო, რა მიზანს ისახავს ეს, რომ ჩვენი დემოგრაფია კიდევ უფრო დამძიმდეს? რატო უნდა დამძიმდეს? და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა აქ არაბები რომ დასახლებიან 100,000 თუ რაღაც. ეს 2-3 წელიწადში კიდევ ხო ისინი კიდევ ჩამოიყვანენ სხვებს, ხო, დასაყრდენი ექნებათ, გესმით? თავის ახლობლებს შეუწყობენ ხელს ყველას, ხო? ანუ ერთგვარ პლაცდარმი შეიქმნება უკვე მომავალი. რა თქმა უნდა. თან არ ახმოვანებენ ახლა მარტო წანიშის დღეპარკი კი არ არის. დაცამალი რა გაგვახარე რო იტყვი. ბატონო, თან მარტო წანიშის დღეპარკი კი არ არის, უკვე რუსთავში იქით გადადიან რომ საუნივერსიტეტო ქალაქიც უნდა აშენონ ვითომ. თქვენ მამაცხონებულებო უნივერსიტეტის აშენება თუ გინდათ. გპ-ს და იმას რო აერთებდი და არ გამოგივიდა ტექნიკური უნივერსიტეტი. ტექნიკური უნივერსიტეტში 14,000-ით ამცირებენ აბიტურიენტს და 8,000 ტოვებენ და მას რაშია საქმე? რატომ გაჩნდა აუცილებლობა, რომ რუსთავში გაკეთდეს საუნივერსიტეტო ქალაქი? იმისთვის ხომ არა, რომ არაბებისთვის კიდევ ამას აკეთებენ, ხომ? დამატებით საცხოვრებელი შექმნა. რა თქმა უნდა, აი აქ არის ზუსტად დამარხული საიდუმლოებები და ან როგორ შეიძლება, როდესაც ამხელა ინვესტიცია შემოდის ქვეყანაში, რომელიც არის საქართველოს და ცნობილია ჯერ 6.3, ხო? საქართველოს ბიუჯეტის წლიური ნახევარი წარმოიდგინეთ თქვენ მთლიანად აყირავება შეუძლია ყველაფრის, ამის გასაიდუმლოება შეიძლება. ხო, აი აქ რა აქვს მთავრობას არგუმენტი საინტერესოა. ჩვენ კი მოვისმენთ, მაგრამ რაღაც კომერციულ საიდუმლოებებზეა საუბარი, ნუ ასე თუ ისე ხა ჩემ პროფესიიდან გამომდინარე იურისტი ვარ, მეც მესმის რას ნიშნავს კომერციული საიდუმლოება და რა ნაწილში შეიძლება ამას საიდუმლოება ეწოდოს. თვითონ ის ფაქტი, რომ საზოგადოებაში არის მღელვარება ამ პროექტის ირგვლივ და ხელისუფლება ესე ჯიუტად მაინც ასაიდუმლოებს, ეს ხო პირიქით უფრო ეჭვის გამომწვევია. პატიოსანი რო იყოს ეს ხალხი ხო თვითონ უნდა ცდილობდეს, რომ პირიქით გახსნილი კონდეს, გამჭვირვალე კონდეს ყველაფერი, რომ აგერ ბატონო, არაფერი საშიში არ ხდება და აღარ იღელვებს ხო მერე ეს ხალხი. ხო, აი თუნდაც ეხლა ავიღოთ რაჭაში ის რო გოლეთენესენ რო აპროტესტენ, ის პროექტი ხო გახსოვთ? კი ბატონო. ჩაიშალა ხო სახელმწიფოს რამდენი დაუჯდა ეს? რამდენი მილიონი, კინაღა მილიარდამდე დაუჯდა ჯარიმის გადახდა, არაფერი არ გაკეთებულა ხო? ამაზე პასუხისმგებელი ვინ არის, რომ ქვეყანა ასეთ დონეზე დააზარალეს? ქვეყნის ბიუჯეტის კინაღა 10% დაზარალდა სახელმწიფო. და პასუხს არავინ არ აგებს. ხო, ამ ეს ხო არასერიოზული ეხლა. სახელმწიფო მედიაც ჩვენ შეიძლება გვითხრან, რომ აი ჩასაფრებული ხართ, მაგრამ მაშინ გამოდით და ახსენთ, როგორ შეიძლება პრემიერის სახელზე შეიტან განცხადებას პასუხს არ გცემენ, სახალხო დამცველის აპარატში პასუხს არ გცემენ, გენერალურ პროკურატურაში პასუხს არ გცემენ, ტელევიზია არ გეხმაურება პასუხს არ გცემენ. არა, ჩვენ პატიოსნად ვიქცევით ყველგან, ვიცავთ ყველა. იგლ-ჰილსში შევაგზავნეთ და აუხსენეთ, რომ მოვა კანონიერი მთავრობა უზურპირებული აქვს ეს ყველაფერი, ამოქმედება 92 წლის 13 მარტის დადგენილება და ყველაფერი თუ დაიწყებთ, მერე არ იყოს ტირილი, ჩამოგერწმევათ ყველაფერი. და დაზარალდეთ. არაბეთსაც მივწერეთ ჩვენ ხო სწორედ? კი, არაბეთის იმას მივწერეთ. ემირატების ელჩს ოფიციალურად მივწერეთ. საუბარი. ნახეთ, საქართველოს ხელისუფლება ეს ვაი ხელისუფლება თუ არაფორმალური ხელისუფლება, რომ ქართული საქმის ინიციატორი იყოს, ქალაქებიც უნდა ავაშენოთ და მე ამ სანამ ეს გახმაურდებოდა, ერთი ძალიან მაგარი გულიანი ქართველი ემიგრანტია კანადაში, იმან შემეხმიარა და ერთად გავცვალეთ მოსაზრებები და მისი ინიციატივა იყო, რომ თუ კი თქვენ ესე იგი ამას გაუკეთებთ ორგანიზებას, ხელისუფლებასთან შეთანხმდეთ, მოდი 2 მილიონი კაცი ვართ, აქედან ბევრს ფინანსური პრობლემები ქონდა და იმიტომ წავიდნენ, ხო, ბინები ჭირდებათ. მოდი ჩვენ გარკვეული პროცენტით ხელისუფლება 25%-ის ფარგლებში, როგორც სააქციო საზოგადოება გავაკეთოთ, სადმე თბილისის შემოგარენში გავაკეთოთ, ან გორისკენ, ან ზუსტად ასე გეუბნებით. ავაშენოთ ქალაქი, რომელიც ჩვენი ფულით აშენდება. შემდეგ, როცა ეს ყველაფერი გაკეთდება, მთავრობას შეუძლია თავისი 25% წილი გაყიდოს და ეს დარჩება ქართულ ხალხს. ქალაქი თუ გინდა. მივმართავ ეხლა ვისაც უნდა მივმართავდეთ. ქალაქის აშენება თუ გინდა. ამ სახლებიც ამიშენებია, ძალიან გინდა აგიშენებია 54 და 100,000, გინდა აგიშენებია მილიონი, არაფერი სხვაობა არ არის, ხო? ყველანაირი შესაძლებლობა არსებობს ქართული ქალაქში ფრანკსაც მივყიდით, იმას ბინას და იტალიელსაც და რუსიც იყიდის და ხო, ერთბაშად ერთი ერი არ იქნება, რომ რაღაცა შეცვალოს. სხვა ჩვენი იქნება ეს ქართული ქალაქი იქნება, რომელშიც ჩვენ ავკეტავთ ქვეყანას და იქ გარკვეული პროპორციებია, რომელიც არა არც გამოხმაურება არ ყოფილა. აბა რა გინდა ვერ გავიგე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მე სხვა შორის ვარ ერთ-ერთი კომიტეტის ხდომაზე ნამყოფი, ეს წინა 10 წლებში იყო 2017-18 წელია თუ არ ვცდები, ბექა ნაცვლიშვილი იყო მაშინ ქართულ ოცნებაში მახსოვს და აი ამ ხდომის მერე დატოვა საერთოდ ქართული ოცნება, როცა აი საპენსიო ეს რომ მოიგონეს დანამატები 2% რო გაჭრიან შემოსავლიდან და მიდის, მაშინ ჰქონდა სად მიდის ეს ფული ეხლა თუ იცით ბანკები ბატონო ეს ჰქონდა სხვათა შორის ეხლა მე შეიძლება არ ვარ ამ ადამიანის მეგობარი სიმართლე რო ვთქვა და ბევრ საკითხში შეიძლება სხვა აზრიც მქონდეს, მაგრამ ჩემი აზრით მაშინ ძალიან სწორი ინიციატივა ჰქონდა. მან შესთავაზა საკუთარი გუნდის წევრებს ესეთი რამ, რომ ან ამ ფულით გამოვისყიდოთ ენერგეტიკის სექტორი და ეს იყოს სახელმწიფო საკუთრება. და აქციები მიეცი კაცი შენ. ან მეორე ვერსია ჰქონდა, რომ ამდენი უსახლკარო რო რჩება ბანკებისგან ზარალდება, ავაშენოთ ეს საცხოვრებლები, სოციალური საცხოვრებლები და ეს ხალხი, ანუ ეს ფული ამაში გამოვიყენოთ. შენდება კომუნალური საცხოვრებლები და ორივე ინიციატივაზე მიიღო აი მტკიცე უარი საკუთარი გუნდის წევრების მხრიდან და აი რატო აქვს ესეთი პრინციპული პოზიცია? არაბებს მიყიდა უზარმაზარი ქალაქის აშენება უნდა და ეხლა მე საქართველოს ხელისუფლებას ჭალებში არაფორმალურ მართველს მიმართავ. მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს ეკლესიას, მართლმადიდებელ ეკლესიას რომ მიწები გადასცა, 13 წელია რატომ აჯანჯლებთ და არ ურეგისტრირებთ ეკლესიას ამ მიწებს? გეკითხებით. ანუ აქ საუბარია რომ მიხეილ სააკაშვილის დროს მოხდა გადაცემა და ეს მთავრობა არ ახდენს ამის დროს კიდე გეუბნები, მიხეილ სააკაშვილი ძალიან კარგად ვიცნობ, კრიტიკაც არ დამიკლია მისთვის, მაგრამ არის ობიექტური მომენტი, ხო? თავი თუ დაიღუპა, მისი ბრალია თუ დაიღუპა თავი, სხვისი არავისი ბრალი არ არის, თუმცა რომ დაიღუპებოდა ეს მასთან მის კაბინეტში არაერთხელ მithქვამს მისთვის. ახლა მე გეკითხებით. თუ არა, იმიტომ არ აძლევენ ეკლესიას, მერე ძნელი წასართმევი იქნება. ეხლა რაც ქონდათ გადაცემული მართვაში წაართვეს ყველაფერი, მათ შორის ამ არაბების პროექტთან დაკავშირებით და გადაცემული მიწები დღემდე არ არის საკუთრებაში გატარებული, როგორც საეკლესიო მიწები, როგორც. აი ახლა მე გეკითხებით, რატომ არ აძლევს? ამას აკეთებს ეს ხელისუფლება. რომ გაუსვათ ამას. იმიტომ რომ ზოგიერთებს აქვთ ესეთი წარმოდგენა, რომ ამ ხრივ ძალიან დიდი განსხვავება ეხა ნაციონალურ მოძრაობასთან და ადრე სხვანაირად იყო ახლა სხვანაირად. თუ ვინმეს თავის მოშტერება უნდა მოიშტეროს, მაგრამ ქართულ ეკლესიაზე არავის მიუყენებია ისეთი დიდი დარტყმა, როგორც ბოლო 13 წელიწადში ქართულმა ოცნებამ და ამ მმართველობამ მიაყენა ქართულ ეკლესიას. თავი თუ გინდათ მოიტყუეთ, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ საღი ქართველების ფაქტებით და არა რაღაც ესე იგი ემოციური ან და პარტიული კუთვნილებებით. პარტია კი არა ქვეყანა გვეკარგება და არ დავდგებით ერთად და არ დავიცავთ ამ ქვეყანას. საქართველოში არის ყველანაირი რესურსი, არის ადამიანური რესურსი, საუკეთესო ადამიანები მოყვანილი იქნან ხელისუფლებაში, არის მატერიალური რესურსი, არის ფინანსური რესურსი, არის უბრალოდ ხელისუფლება, რომელმაც უზურპაცია გაუკეთა ძალაუფლებას და ეს ხელისუფლება წარმოადგენს მარიონეტულ ხელისუფლებას. ბატონ დავით, საინტერესო არის ალბათ ეხა ამ საკითხში ყველაზე მნიშვნელოვანი ერთადერთი რაც შეიძლება ამ ყველაფერს წინ აღუდგეს და დაუპირისპირდეს არის ქართველი ხალხის მართლაც დიდი გაერთიანება, დიდი ერთობა, ქართული საზოგადოების ერთსულოვნება. რას აკეთებს თქვენი ორგანიზაცია კონკრეტულად ამისთვის? აი თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეული წერილები მიწერეთ, მათ შორის მოწინააღმდეგე მხარესაც მიწერეთ წერილები. აი, რა ტიპის ღონისძიებებს მიმართავთ, რა ტიპის საინფორმაციო აქტივობები გაქვთ იმისთვის, რომ საზოგადოებრივი აზრი იყოს კონსოლიდირებული ამ ხრივ. თქვენ არ ხართ ამავდროულად ესეც ვთქვათ, რა თქმა უნდა, ერთადერთი ჯგუფი ხო, ვინც ამ თემებზე საუბრობს, არის პოლიტიკური ჯგუფებიც, არიან დამოუკიდებელი ბლოგერები, რომლებიც უკვე მართავენ გარკვეულ აქტივობებს იქ ადგილზე. აი, რა თქვენ კონკრეტულად თქვენი ორგანიზაციის საქმიანობაზე რო ვისაუბროთ, როგორია თქვენი მუშაობის სტრატეგია აი ამ ხრივ? პირველ რიგში, აი კარგია რომ შეეხეთ ამას, ჩვენი მიზანია რომ აქ კრწანისის დასაცავად ჩვენ უნდა ვიყოთ ყველანი ქართველები. და არა პარტია, არა რაღაცა ის, ყველა უნდა ვიყოთ ქართველი. ქართველმა კაცმა ქართული მენტალიტეტი უნდა დაიცვას და გადაარჩინოს თავის სამშობლო. ნუ აი ამაზეც ზოგიერთი წინააღმდეგია და იქ მოგვიწყეს იცით თქვენ ხო როგორი პოლიტიკური შეხედულება გაქვს, თუ ისეთი პოლიტიკური შეხედულება გაქვს შენ რაღაცაზე, შენ არა გაქვს იქ მოსვლის უფლება კაცო. ესენი იმ დროს დაბადებული თუ იყვნენ, ახლა იყვნენ, მაგრამ ისეთ პატარები იყვნენ, ჩვენ რო სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის ვიბრძოდით, სად იყვნენ ჯერ პატარ ბავშვები იყვნენ, თურმე ჩვენ არა გვაქვს იმის უფლება, ვინც სამშობლოს დამოუკიდებლობა აღვადგინეთ, კრწანისში დავიცვათ. მეორეა კიდევ ის, რომ ჩვენ ვცდილობთ ეხლა რომ ყველას მივმართოთ, ამოვწუროთ ეს ისა რა ქვია ოფიციალური მხარე. ეხლა ჩვენ გამზადებული გვაქვს ბლანკი ან ფურცელზე პატრიარქზე მიმართვაც. სხვათა შორის მე ცოტა ხნის წინ წავიკითხე ასავალ-დასავალში ბატონ ვაჟა ოთარაშვილის ძალიან კარგი მიმართვა პატრიარქზე და ახლოვით კვირაზე მეტი გავიდა, მაგრამ პასუხი არც იმას არ აქვს, რომ მიცოდეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეხლა ასე ამ ქვეყანაში ჯერ არის საერთოდ ჯერ ღმერთია, მერე სამშობლო, ხო? მერეა ინსტიტუციები და მერე ყოველი ჩვენთაგანი, ხო? ყველაზე მაღლა ჩვენთვის ეხლა დგას სამშობლო და მისი გადარჩენა. რას მიქვია კაცო, პატრიარქი ხარ თუ მეუფე ხარ თუ ის ხარ, პოზიცია არ უნდა გაგაჩნდეს. პოზიცია როგორ შეიძლება არ გაგაჩნდეს, როდესაც ჩვენი ქვეყანა ხელიდან გეცლება. ყველაზე დიდი ინსტიტუტია, ყველაზე დიდი ავტორიტეტი აქვს და ეს სიჩუმე, ჩემი აზრით, აი მე ჩემ აზრს ვიძახი, ეს სიჩუმე არის ისტორიული ღალატი. უნდა გაგვცეს პასუხი, ჩვენ შევიტანთ ამ ოფიციალურ მიმართვას, რომ გამოხატოს პოზიცია პატრიარქმა, თუ არ შეუძლია და იტყვის, რომ ეს უკვე გადაცემულია არაბულ კომპანიაზე და მისი საკუთრება დაასაბუთოს, თქვას, ხომ? მე მგონი პატრიარქოს კომპეტენციაც უკვე სცილდება, ესე სხვა პასუხი, ეს უკვე ნორმალურია. ესეც უნდა გაგვცენ პასუხი, რაშია საქმე? ის რომ ახლა ყური მოიყრუო და არც ის არ წვადი და არ ჩამპური და აგვაცალონ ესე ქვეყანა, ასე არ გამოვა. ჩვენ მაშინ გადავწყვიტავთ, მივალთ საპატრიარქოსთან აქციით, უკვე მერე თუ ვერ მივიღებთ პასუხს, იმიტომ რომ ქვეყანა გვექცევა თავზე. ეკლესიის ჩართულობა ეს ალბათ მნიშვნელოვანესი არის, მით უმეტეს. ხო, აუცილებელი იქნება, მით უმეტეს. პოლიტიკურ ნაბიჯზე არა საუბარი, ვინმე პოლიტიკური ძალის მხარდაჭერაზე. შეიძლება ამას ხომ არ ერიდება ამ შემთხვევაში, ეს გასაგები არ არის. ხელისუფლები ჩვენ რას ვეუბნებით? ხელისუფლება რა გინდათ კეთო? თანამდებობაც გთხოვთ, ხელისუფლებაც გთხოვთ, ფულს გთხოვთ. ჩვენი ქვეყანა არ უნდა გვინდოდეს. რას ყიდი ეს ვინა ხარ? საიდან მოსულ ხარ? შენია ეს ქვეყანა თუ რა არის? ამას 7 მილიონი კაცი შეეწირა ამ ქვეყნის დაცვას. ვინა ხარ, რო ყიდი კეთო? პასუხი სად არის? აქ ეკლესია იქნება სასულიერო პირი, ჩვეულებრივი მოგալ, ჩვენ არაფერი არ გვინდა, ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყანა. მერე მოვილაპარაკებ წესებზე და ქართველი ხალხი როგორც გადაწყვეტს, იმ ხელისუფლებას მოიყვანს, მაგრამ რანაირ ხელისუფლება, იცი რომელიც იტყვის, ქართული სახელმწიფო არის ხელუხლებელი, შენ ამას ვერც რუსეთში შეტენი და ვერც ევროპაში ვერ შეტენი. ვერანაირი შინმომავალი კრეტინი ვერ იქნები და ანდა ჩრდილოეთში მიმავალი კრეტინი ვერ იქნები. რა თქმა უნდა. შენ ერთთანაც და მეორეთანაც გინდა საუკეთესო ურთიერთობები, იმიტომ რომ ასეთია რეალობა. შენ გინდა შენი კულტურა, შენ გინდა შენი ენა და შენ გინდა შენი ხალხი. თორე ამ არაბებს რომ მივყიდოთ, ეს ქვეყანა იმდენი ფული აქვს და ამას დღესვე იყიდიან და რაღაცა გროშებს შეხვდება ქართველებს, მაგრამ 5 წლის მერე რო ჩამოხვალ ამ ქვეყანას ზღაპარი იქნება. ქართველების უვარგისობის მაჩვენებელია დრო მოიტანა ეს უვარგისობა, თორე სხვისი აშენებული ქვეყანა რა გვინდა, ჩვენ თვითონ ვერ გავაკეთებთ ამას, რატო ვერ ვაკეთებ? იმიტომ კი არა რომ არ შეგვიძლია, იმიტომ რომ აი ასე დაწიხლეს ბოლომდე, დაპრესეს ქართველები და დააკარგვინეს თავისი რწმენა. ამიტომ არის ქართველთა დიდი გაერთიანება არის სწორედ ამ ქართული სულის აღორძინების ერთად დავდგებით. მე მიხარია რომ უამრავ ადამიანს ხვდები, რომელიც გულით ქართველი არის და თავის სიტყვას ყველა იტყვის და ამაზეა გათვლილი ქართველთა დიდი გაერთიანება. რო ყიდი ბიჭო, თქვი? რა თქვია, ყიდი, ვერ გავიგე. აი გეკითხებით ეხლა. ისეთი ადამიანი ვარ, რომელსაც გაგება შეუძლია ძალიან სერიოზული. ამიხსენით ერთი, რო ყიდი, შენია? და აი ეს არ დავიცვათ? ნუ გონია მთავრობას, რომ იქ წანიში ტექნიკას აამუშავებს და იქ თხრას დაიწყებს იმისა ქვაბულისა და იმისა. შევაკვდებით ზედ და არ გავაკეთებინებთ მაგას. და ერთი მერე ვნახოთ, ვინმეს რო რაიმე მოვიდეს ერთი, რა დღეში იქნება ხელისუფლება. ამიტომ კარგად არ გეცმით, ვიცი, ფული როდესაც გიმონებს, შენ არ გესმის, რომ შენი ქვეყნისთვის როგორ შეიძლება გადადგა ნაბიჯი, რომელიც შენთვის იყოს სარისკო. ხო ზორია, როცა ქვეყანაში ვითომ ხელისუფლებაში ყოფამ მეკთამეობამ უაძარმაზარი ფული გაშოვნინა. ეხლა შენ რისიმე გადამდგმელი ათასობით ქართველი ამ ნაბიჯის გადამდგმელი და ხელისუფლებას ვაფრთხილებ და არა ფორმალური ხელისუფლების გასაგონათაც ვამბობ. ნუ ფიქრობთ, რომ წააქციეთ ქართველები. და ნუ ფიქრობთ, რომ ამ ქვეყანას გადაულით და გაყიდით, ვერ გაყიდით. ბატონ დავით, აი თქვენ ახსენეთ კიდეც და შეხვდა, რა თქმა უნდა, სოცკრელში მცირე ინციდენტიც იყო. სხვადასხვა ჯგუფები, რომლებიც იქ მონაწილეობენ ამ შემთხვევაში, აი ბლოგერები არიან, რომლებიც ადგილზე არიან უკვე და აქვთ იქ პროტესტი. მე მინდა გკითხოთ, რამდენად ხედავთ იმის რესურსს, რომ მოხდეს აი ამ თუნდაც ერთმანეთისგან დაშორებით მყოფი ხალხის თუ ძალების კონსოლიდაცია. რატო ვკითხულობ ამას, მე მინდა უბრალოდ ჩემი აზრით გამოთქვა, არა იმიტომ რომ ვინმეს მიმართ შეიძლება სიმპათია მქონდეს, პირიქით შეიძლება 1000 მიზეზი მქონდეს პირადი ანტიპათიისას, რაზეც არც მისაუბრია არასდროს საჯაროდ, მაგრამ მე როგორც უყურებ ამ პროცესს, ეს არის მართლაც ისეთი საკითხი, სადაც საზოგადოების კონსოლიდაცია არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ხომ არ არის უფრო სწორი, რომ აი ეს პირადი სიმპათიები, პირადი ანტიპათიები ზუსტადაც რომ ჩვენი სისუსტეთ კი არა, ჩვენს ძლიერ მხარედ ვაქციოთ, რომ აი ამაში გვერდზე გადადებით დავანახოთ საზოგადოებას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შორის არის ძალიან პრინციპული განსხვავებები, ამის მიუხედავად ჩვენ ამ საქმეში ერთად ვდგებით, ერთად ვდგავართ, იმიტომ რომ ეს არის ამ შემთხვევაში პროცესი არ უნდა დაზარალდეს და საზოგადოება არ უნდა დავაბნიოთ. იმ ხალხსაც მე ვიცი და დარწმუნებული ვარ, ყავს თავისი აუდიტორია, ყავს თავისი მსმენელები, ისინი თავისი ხაზით ცდილობენ, ასე ვთქვათ, ამ საკითხში აზრის კონსოლიდაციას და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია და ყველას, ვინც ამ საქმეში აქტიურობს, მე პირადად უსურვებ წარმატებას. აი თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს, არის თუ არა შესაძლებელი, იმიტომ რომ მე მგონია ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა დაქსაქსულობა და აი რაღაც ერთმანეთთან კინკლაობა ნაცვლად იმისა, რომ მოხდეს კონსოლიდაცია, თუნდაც განსხვავებულ პლატფორმაზე მდგომი ადამიანების. მე ბატონ თენგო იქ ინციდენტი რომ მოხდა, იქაც დავაფიქსირე და ვთქვი, რომ ჩვენ არამხოლოდ გაერთიანების სახელით, როგორც ქართველები ვდგებით იქ, რომ გადავარჩინოთ, რომ ვიღაცამ არ ასკვა, შეიძლება ვიღაცას არ მოსწონს გაერთიანება, ვიღაცას პარტია არ მოსწონს. აქ უნდა დავდგეთ უპირობოდ როგორც ქართველი. კი, მაგრამ ეხლა იქიდან ის ბიჭი თემო ბოკელავაძეც აქტივისტი რო აქტიურობდა, ჩხუბითა და იმით გამოაგდეს ეხლა და ეს საქმე არა ძალიან კარგი ახალგაზრდა და ეკლესია გაწმინდა და რამე და აქვე მინდა რომ არ დამავიწყდეს მე ჩვენ გაერთიანებას შემოგვწირეს სამშენებლო ქვა და მზათა ვართ გადავცეთ და აშენდეს ის ეკლესია შუამდე როა ამოყვანილი ამ ტყეპარკში. სხვათა შორის ყველა ილია მეორის იმას ანდერს ახსენებს ხოლმე და იქ 2004 წელს დაიწყო მისი ლოცვა-კურთხევით ამ ტაძრის აშენება და შეასრულო აგერ ქვას ჩვენ უსასყიდლოდ გადავცემთ. ხო გესმით ასე ვიძახით. ეს უნდა იყოს, აქ არ უნდა იყოს პარტიული ნიშნით დაყოფა. არც რაღაცა გაერთიანება, აქ უნდა მიხვიდე როგორც ქართველი და არავის არ აქვს ექსკლუზიური უფლება, რომ ვიღაცის საკუთრება, ვიღაცის ის არის, ეს აწყობს, ნახეთ, დაუკვირდით, ეს აწყობს ამ სისტემას. იქიდან თუ ჩამოიშორებენ ასეთ პატრიოტთან ხალხს, ამიტომ ჩვენ გაგვიჩნდა დიდი საფუძვლიანი ეჭვი, რომ ეს იმართება უშროებისაგან. კიდევ ერთი რამ მინდა აღვნიშნო. ჩვენს აქციებზე იცით თქვენ რომ ვერავინ ვერ გვართავს და ვერც ნურც შეეცდებიან. ყოველთვის მოდის შკოდები და უშროება და იღებენ ყველაფერს, აფიქსირებენ. არა, დააფიქსირონ, მაგრამ ახლა ნახეთ იქ რა მოხდა კრწანისში. შემოვარდა ახალგაზრდა ბიჭი უნომრო მანქანით, დაარტყა აქციის ერთ-ერთ წესს. გადარჩა წააქცია და მარცხენა ფეხი ატკიდა, კიდევ კარგი რომ მოტეხილობა არ ქონდა. ეხლა კი და გაიქცა. უნომრო მანქანა შეიძლება ქალაქში დანავარდობდეს, სად არის უშროება, ვინ იყო ეს ადამიანი? ვინ იყო ეს ადამიანი? რაღაც ჩვენს მიტინგებზე ხდება რომ მანქანით შემოვარდა და ხალხს უნდა დაარტყას კაცო. და მანქანაც არ ქონდა სანომრე ნიშნები. არ ქონდა სანომრე ნიშნები. გაიქცა და წავიდა. ეს სისხლის სამართლის დანაშაულია, რასაც თქვენ აცხადებთ, ეხლა მით უმეტეს იურისტი ბრძანდებით და ეხლა ვინ დააფიქსირებს, არ ვიცი კამერები თუ არის, რა დონეზეა და როგორ არის, ამოიღონ და ნახონ, რა ვიცი მე ხო და ჩვენმა დავდგეთ ეხლა ისტორიული მნიშვნელობის საქმე გვაქვს გასაკეთებელი. თუ ჩვენ ეს დავთმეთ, საქართველო დამთავრდება, კარგად ესმის ეს ბატონ დემურისაც და ჩვენც. აი ერთ მომენტს ვიტყვი, აი ბატონმა დავითმა რაც თქვა. დავუშვათ წმინდა ყოფით დონეზე არ მოგწონთ დემურ გიორხელიძე, ან დავით ჭაბუკაშვილი არ მოგწონთ. ესე იგი, გინდა დაქცეულა ეს ქვეყანა, დავით ჭაბუკაშვილი არ მომწონს, გიორხელიძე არ მომწონს, ამიტომ პატრონიც გადაუშენდა ამ ქვეყანას, რა ლოგიკაა ეს? ნუ მოგწონო, არა, მე თუ ვამბობ რომ სახელმწიფო გადატრიალება აგერ იურისტი ბრძანდებით და იცით ხო სახელმწიფო გადატრიალება და კონსტიტუციური სახელმწიფოს დამხობა იყო უდიდესი დანაშაული, რამაც ქვეყანა დღემდე ხედავთ თქვენ განადგურებამდე მიიყვანა და ამას რადგან ვამბობთ რომ ეს იყო ყველაზე დიდი დანაშაული, თურმე ამას რომ ვამბობთ, რომ იქ საპატრიარქომაც მაშინ შეეძლო უფრო დადებითი პოზიცია, ერთ-ერთი უდიდესი ტრაგიკული. ნახეთ, ხო, ცნობილია, კაცო, აგერ გაგზავნილი დოკუმენტებიც, აგერ გუშინ დავდე მე კიდევ ერთი ახალი დოკუმენტი, ზვიად გამსახურდია უგზავნის წერილს პატრიარქს, რომ ქაშვეთში იარაღი შეიტანესო, უწმინდესო და გვიშველეთო რაღაცა არაფეთქდესო და უბედურობა არ დაზიანდესო. ტაძარის დაზიანებაზეც იყო ხო ლაპარაკი. შეიძლებოდა ამაზე ყურისმოყურება, ხო არ შეიძლებოდა? ჩვენ ვერ არ ვიცი ხლა, ჩემთვის სიმართლეა სწორი და ჭეშმარიტება და არა ვინც არ უნდა იყოს ის. კი ბატონო, ნებისმიერ შემთხვევაში და ამის გამო მე მეგზელებას ამშობლოს დაცვა თუ სწორი პოზიცია მიჭირავს? სავსებით გეთანხმებით, იმიტომ რომ მე მომისმენია განსხვავებული პოზიციაც ამ ყველაფერზე. ყველას რაღაც თავისი არგუმენტი აქვს ამ მხრივ, მაგრამ ეხლა აი ამ მომენტში რამდენად არის ამისი განხილვის დრო და ეხლა რატო უნდა ვეძებდეთ ერთმანეთთან? აი ზუსტად ამან გამაკვირვა, ზუსტად მე რომ მისული ვართ სულ ყველანი გაერთიანება კრწანისის დასაცავად და თქვენ ის არა ხართ პატრიარქს და 91-92 წლის გარჩევას მიწყებენ იქ გარეთ. ამის დრო იყო. ასე ერეკლემების ჯარში მუსულმანები და ქრისტიანები ერთად იბრძოდნენ გვერდი გვერდ საერთოდ კაცო. ეს მოსალოდნელი იყო კიდევ უფრო მეტის მომლოდინე ვარ ჩვენ, მაგრამ ჩვენი პოზიცია ურყევია, მე შემიძლია ძალიან დიდი თავდაჯერებით გითხრათ, დარწმუნებული დავით ჭაბუკაშვილში, დარწმუნებული გიგლა გობეჩიაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატო იცით? ჩვენ უანგაროდ შევიკრიბეთ. უანგაროდ გავუზიარეთ. ყველა ბახტაძე, ერმილე ნემსაძე, ყველა ვინ ჩვენთან არიან, კაცო, ყველა არის პატრიოტები უზომო. ახალგაზრდები არიან, ძალიან ღონიერი ადამიანები არიან. არაფერი არ გვინდა, მაგრამ მე წლების წინაც, როცა არ იყო გაერთიანებაზე საუბარი დამოუკიდებლად, ვამბობდი, დარწმუნებული ვარ და გავახმიანებ ახლა, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა თუ საქართველოს დღევანდელი უკანონო ხელისუფლება იქამდე მიიყვანს საქმეს, რომ იმ აუცილებლად მინიმალურ რაოდენობას საღი ქართველებისა დარწმუნდებიან, რომ საბოლოოდ იკარგება ქვეყანა, დარდგება, კიდე გეუბნებით, ღია ტექსტით გეუბნებით, აუცილებლად დადგება სამოქალაქო დაპირისპირების მომენტი. იმიტომ რომ ორი მომენტია, ან უკიდურესობაში მიყვანილი ქართველები ან გაიბრძოლებენ, ან და დაკარგავენ ამ ქვეყანას. მე ვფიქრობ, რომ ისინი გაიბრძოლებენ და რა მოყვება ამას ძნელია ამის თქმა, მაგრამ დათმო ეს ქვეყანა და როგორც ყურბანასავით გაგრეკონ ამ ქვეყნიდან და აქ აგიშენონ არაბული ქალაქები, არ არის ეს არაბული, პარალელური ებრაული პროექტები მიმდინარეობს, რომელსაც ნიღბავს ეს ხელისუფლება ყველანაირ. ებრაელი ხალხის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, მაგრამ სიონისტები სულ სხვა რამე არის, ხო? მე გავიზარდე ქუთაისში, ებრაელებთან ძალიან ახლო ურთიერთობა, ჩემი დედული ქუტირი 6 კილომეტრით კულაშიდან 56 წლიდან მახსოვს კულაში და ეს უნიკალური, რო იტყვიან, საოცარი ადგილი ებრაული ტომისა. ამიტომ ჩვენ აქ ებრაელების საწინააღმდეგოდ კი არაფერს ვაპროექტებთ. სიონისტური მიზნები ვიღაცა გათავხედებული გამოიყვანეს ამ კანალიზაციის ტელევიზიაში და სვეტიცხოვლის ქვევითო სინაგოგა არისო, რაო, ჩემო ძმაო, ხო არ დავანგრიოთ ის სვეტიცხოველი და სინაგოგა ხო არ ავაშენოთ, მან რისი პრელუდია იყო ეს? ამიტომ ღიად არაფერი დაცა, მე ვთხოვ უშრეობის სამსახურს, სადაც ქართველთა დიდი გაერთიანება იქნება, იყავით ყველგან. ჩვენ არაფერი დასამალია. ამ ქვეყნისთვის გაკეთდება ყველაფერი. მე არაერთ ადრინდელ გადაცემაში მithქვამს, მათ შორის ცნობილი ადამიანების ტელევიზიაშიც და მithქვამს, რომ საქართველო შენარჩუნებული იქნება იმ ფასად და გაღებული იქნება ის მსხვერპლი, რაც აუცილებელი იქნება მის შესანარჩუნებლად. მორჩა. ეს არის ანი და ჰოე ყველაფრის. საინტერესოა ხელისუფლების მხრიდან თუ ყოფილა რაიმე, არ ვიცი, ესე კომუნიკაციის მცდელობა, ან თუ გაქვთ იმის იმედი, რომ ხელისუფლებასთან რაიმე ფორმით კონსტრუქციული პოზიციები შეიძლება მათ დაიკავონ, თუ აი ამ ხრივ თუ გაქვთ რაიმე აქტივობა, ეს საინტერესოა. დავითიც მიმართ გონიათ დიდი სიყვარული. არა, არ გიждდებიან ჩვენზე მესმის, მაგრამ სხვა შორის ამ ხელისუფლებას ერთი კომიკური, რომ რომ მიაწვევი უკან დახევა იციან, მიშამ არ იწოდა. ერთი კომიკურ რაღაცას გეტყვით აგერ. როდესაც 24-ში აქცია გქონდა, 24-მდე სამჯერ მიგვიყვანეს შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომ მსვლელობისთვის აგვეღო ის თანხმობა. ეხლა გამოცდილი იურისტი ყავდა, ყველაფერი სწორი იყო და ბოლოს მიზეზად მოიდეს ბოლო დღეს, რომ დასასრული არ წერიაო და არა წერია კაცო აგერ ვიწერე 20 საათი და 30 წუთი წერია გადაღებული იყო ყველაფერი ბლანკიც ყველა. 24-ში ხო აქცია გქონდა და პოსტიდან მირეკავენ 27-ში. წერილი მოვიდაო. ან თანხმობა ან უარი. 24-ში აქცია ჩავატარე და 27-ში რაღაცი მჭირდება ან თანხმობა და არ უარი. კომიკური არ არის. ესე იგი, განა ჩვენ დაგვრცინიან, კანონსაც დასცინიან. არავითარი იმედი არ გვაქვს. და მე ერთ რამეს ვიტყვი, ამიტომ ვამბობ, მე აქ კაცო ვინმე სიძულვით კერო, სამშობლოს სიყვარულით ვამბობ, რომ ყველაზე დიდი ძალა არის სასულიერო პირები და პატრიარქი, ახალი პატრიარქი გვაქვს. როგორ შეიძლება ვინმე მეტყვით, რომ შეიძლება პოზიცია არ ქონდეს, არ დააფიქსიროს ამ ხელა ამბავი რა. არა, ნახეთ, ესეც და დავით გარეჯიც ხო ჩვენ ხო ასული ვიყავით ბატონო დებურ. პატრიარქი ავიდა იქ, მაგრამ ლავრაში ავიდა და იმას აქნა იქ ლოცვა ჩაატარა და მაგრამ იქ რომ გამოიარდა გზაზე უკვე აკრძალვა ჩიშჩიტური და ბერთობანში ვეღარ შევდივართ. ეგ ხომ შეიძლებოდა რომ რაღაცა პროტესტი გამოერქვა კაცო, ეს ხო მართლმადიდებელი ეკლესიის რა ვიცი ეს სვეტია და სვეტი და ფუნდამენტია და ახლა მე არ ვიცი ახლა თუ პატრიარქი ამოიღებს ხმას და პოზიციას დააფიქსირებს, ეს იქნება საშველი. ჩვენ შევუწყოთ ხელს და გვერდში დაუდგებით. თუ პატრიარქი არ ამოიღებს ხმას და პოზიციას არ დააფიქსირებს საპატრიარქო წმინდა სინოდი, მაშინ ჩვენ გვეცოდინება და ვეტყვით ხალხს, რომ მარტო მოგვიწევს ბრძოლა. ჩვენ არ დაფიქსირების შემთხვევაშიც არანაირ ნეგატიურ განწყობებს არა, ნეგატიური ახლა თვმა ეკლესიისადმი არის უზარმაზარი. რა თქმა უნდა, ახლა თოფს ხო არ დავიჭერთ ხელს. გამოსვლა თუ იქნა ვინმე დავითიც აბრალებენ რაღაცებს, მაგრამ კრიტიკა არის კრიტიკა, ჩვენ ყველა ვარიანტში რანაირიც არ უნდა იყოს, ვიქნებით პატრიარქის გვერდით და ეკლესიის გვერდით, მაგრამ ჩვენ დამოუკიდე, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საერო ხალხი, საჯარო პირები. თუ ჩვენ ვერ ვაიძულებთ ისეთ ინსტიტუციას ფუნდამენტალურ რამეს, რომ პოლიტიკური ნაბიჯები გადადგას, გამორიცხულია, აქ მხოლოდ ნებაყოფლობით ფიქსაციაზეა საუბარი, თუ არა და ყველა ქართველს მოგმართებთ, ახლა ჩვენ დამოუკიდებლად მოგვიწევს ამის გაკეთება, იმიტომ რომ სხვა ძალა არ არის. ძალიან კარგი თემა შეეხე, რომ სხვადასხვა ჯგუფებია. ძალიან კარგია, რომ სხვადასხვა ჯგუფებია. თუ შენ მართლა გულწრფელი ხარ შენი ქვეყნის დაცვაში, მე და შენ ერთად დავიცვათ კაცო ეს და მერე შენ შენად დარჩები, მე ჩემად დავრჩები. მთავარია ეს აქ ყველანი ვიყოთ ერთად და სოლიდარული, ასეც იქნება. აი მერწმუნეთ და გეუბნებით. მე ემოციურად არ მშე. ასეც იქნება. მერე დავლაგდებით, მოვილაპარაკებთ თამაშის წესებზე და ღმერთმა ნუქნათ საქართველოში ყველას ერთნაირი ტანსაცმელი ეცვეს, ყველა ერთნაირ ფრაზებს ლაპარაკობდეს, ყველა ერთნაირად აზროვნებდეს. არა, ჩვენი სიმდიდრე არის სწორედ ის, რომ ჩვენ დალაგებული გარემო გვჭირდება, რომ ქართული ნიჭი და უნარი განვითარდეს. რა არის იცით, აი ეს დავამატებდი, რომ აი კრიტიკა კიდევ სუბუქი ნათქვამია ის რაც ჩვენ გადავიტანეთ, ხო თენგო. ტრაგედია წარმოიდგინე, ეხლა განდევნილები ვიყავით ჩვენ და ჩვენ განდევნას ვინ ჩიოდა. სახელმწიფო დამოუკიდებლობა დაამხეს, თბილისი გადაწვეს, ბიჭები ჩახოცეს, პრეზიდენტი მოგვიკლეს. და მოვიდნენ ყაჩაღები, ხო? გვამები ეყარა სულ და მერე კიდე რა უკვე სამეგრელო და ჩვენ კრიტიკა კი არა კაცო, ეს რომ ამას ჩვენ რატომ ვლაპარაკობთ, იცით, რომ აი იმ ბარაბასგიდან გამოვიდეთ, ფუნდამენტი არის ისეთი, რომ აქ არ აშენდება სახელმწიფო. ეს სახელმწიფო სულ დაინგრევა და ქართველების გენოციდი. ადამიანები, ქართველები ასე გააგრძელებენ ურთიერთობას, ქართული სახელმწიფო არ არის. ჩვენ გვინდა რომ ჩვენ იმიტომ ვამბობთ ამას, რომ სწორ რელსებზე გადმოერთოს ისევ სახელმწიფო. ნებისმიერ ვარიანტში თუ არ უნდათ არ მე ვფიქრობ, ეს არის იმის ბრალი და ალბათ აი სახელმწიფოს მთავარი პასუხისმგებლობა ამჟამინდელის ყოველ შემთხვევაში არის ის, რომ ყველა ამ პროცესს არ მოჰყვა სათანადო სამართლებრივი პოლიტიკური შეფასება, იმიტომ რომ არ უნდა იყოს ეს აი ამ სტუდიაში გასარჩევი საკითხი, ხო? მხოლოდ და გინდათ სხვა სტუდიაში და ყველას თავისი აზრი აქვს, ყველას თავისი არგუმენტი აქვს. აქ რო არსებობდეს სახელმწიფოებრივი პოზიცია, ეს იყოს შეფასებული და არსებობდეს დოკუმენტი, სადაც იქნება დაწერილი ღიად რა მოხდა, როგორ მოხდა, ვინ არის პასუხისმგებელი და რას თავარი ეს პასუხისმგებელი პირები რაღაც ფორმით აუცილებლად სულ რო გავიდეს, არ ვიცი, კიდე დიდი დრო რაღაც ფორმით მათ მიმართ პასუხისმგებლობა უნდა დადგეს სახელმწიფოს მხრიდან. აი, ამას არ აკეთებს ხელისუფლება. შეიძლება ერთ როგორც იურისტს კითხვა დაგისვათ? კი ბატონო. აი 31 მარტს ბრიფინგი ჩავატარეთ მთავარ პროკურატურასთან და ოფიციალური ბლანკებით მოვითხოვეთ 34 წლის მანძილზე რა გამოიძიეს პრეზიდენტის კვლელობასთან დაკავშირებით. რამდენ ხანში უნდა გვაცნობონ და ვალდებულები არიან თუ არა გვაცნობონ პასუხი? რა თქმა უნდა არიან ვალდებულები. კანონით ხომ? არ მომხდარა, რა ვქნათ ეხლა ჩვენ კომბლები ავიღოთ? რა თქმა უნდა, ზოგადად ამ ჩვენი ბიუროკრატიული აი რა გავაკეთოთ, როგორ ვებრძოლოთ ეხლა ჩვენ იარაღს არ ვკიდებთ ხელს, ხო? სად დარჩა სამართლებრივი სივრცე? რჩება ერთადერთი რამ, რისკენაც არის ეს, არ იქნება ძალა, ეს ხელისუფლება არ გეთანხმებით, მაგაში აბსოლუტურად გეთანხმებით. ქართველთა დიდი გაერთიანება, ანუ ყველა საღი ქართველის ერთად ყოფნა საერთო ქართულ საქმეში არის ის ძალა, რომელიცაც ვერ გადავა ვერანაირი ხელისუფალი. დავით გარეჯიძეს მინდათ კითხოთ გადაცემის დასასრულს, ჩვენ ეს თემა არ დაგვიანოსებია დღეს, ასე ვთქვათ, მაგრამ ალბათ არის ეს ის თემა, რომელსაც ყველაზე უფრო ხშირად ვეხებით ამ სტუდიაში ხოლმე, იმიტომ რომ არ ვიცი ხა, ეს არის საკითხი, ჩვენ აი ისტორიიდან ვიცით, რომ რომელიღაცა წელს დაიკარგა რომელიღაცა ტერიტორია, ჩვენ ეს არის საკითხი, რომ დღეს აი ჩვენს თაობაში ამ წუთებში იკარგება საქართველოსთვის ნახეთ, ყველაზე დამფრთგუნველი რა არის, იცით, როცა ადიხარ იქ და ჩვენ ბოლოს როცა ვიყავით, შენ გეუბნებიან რომ ამის იქით არ შეიძლება. იქ ვერ შეხვალ, აქ ვერ შეხვალ. ვერ ვიტყვი ცუდად, იმიტომ რომ მოვიდნენ მანქანით ორი მესაზღვრე ძალიან თავაზიანად. არა, კარგი არა, ისინი ნაშუაში და ძალიან მორიდებული იყვნენ, მათაც ესმით ეს ყველაფერი, მაგრამ მე ახლა როგორც მოქალაქე გეუბნები, მე მინდა როგორც შევდივარ გელათში, როგორც შევდივარ მოწამეთაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შევიდე გარეთში, კაცო, ფანტასტიკური რაღაცაა, ხო ვიცით რაც არის, ხო? გეუბნებიან, აქ გადაკეტილია, აქ არ შეიძლება, აქ არ შეიძლება, აბა რა შეიძლება. მე ბოლოს მოვასწარ. მაშინ გითხარით, დამთავრდა ეს თემა. მოდით, წესიერი ხელისუფალი რაც იზამს, იცით? იტყვის, რომ აი შექმნილი მდგომარეობა კარგია, ცუდია, ამას არ გეუბნებით. პასუხისმგებლი რომ ჩვენ ძალებს აღემატება ამ საკითხის გადაწყვეტა და ჯერჯერობით არის ასე. პასუხი არ საიდან არ არის, არც მთავრობიდან, არც საპატრიარქოდან. ეს აზერბაიჯანი უნდა გამოვაცხადოთ მტრად და ამის გაკეთება არ უნდა საბოლოო ჯამში ხელისუფლებას არა და რასაც ისინი აკეთებენ ეს არ არის კეთილმეზობლური ქცევა. არა, რა თქმა უნდა, ეხლა სტრატეგიული სიმაღლე მინდაო და რისთვის გინდა მე უნდა მესროლო იარაღი? თანხმობით არის გაკეთებული. არა და ამ ხელისუფლებისთვის ეს მახსოვს ერთ-ერთი არჩევნები იყო სერიოზული საარჩევნო თემა მაშინ და ყველაზე უფრო დაბალი რგოლის მოხელეები დააკავეს მაშინ და დღემდე პატიმრობაში არიან რომ მათ ორ ასე კარტოგრაფზე გადატყდა საბოლოო ჯამში ჯოხი ეხა ხო კარგად გვესმის რომ როდესაც ასე საკითხი შეეხება კარტოგრაფები არ ბრძოლაში ნახეთ მაგათ საქმესთან დაკავშირებული ადამიანებისგან მსმენია რომ ვიღაც გვარს ასახელებენ არაქართული გვარი ესენი როგორ მოიპარეს რუკები როგორ ილიჩოვა და მელაშვილი ხო ესე წარმოიდგენია თქვენ რა დღეშია ქვეყანა გავიგე მაგრამ ჯერ კიდევ აი ივანე ჯავახიშვილის რედაქტორობით გამოცემული დიდი რუქა შემთხვევით ნაგავში გადაგდებული აღმოაჩინა ერთ-ერთმა ადამიანმა ეს ძალიან ისტორიული რუქაა და მოგვიტანა ჩვენ 2 მეტრი 1 მეტრაზეა ნახეთ სად არის დავით გარეჯი სად რა საზღვარი საზღვარი არის აი იქ და დავით გარეჯი არის აქ ჯერ კიდევ ერთი საუკუნის წინ ხო და ნუ ხო გასაგებია რომ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას რო ზდომოდა ამ ხრო ინტერესი მე მახსოვს აი როცა ალიევი იყო ჩამოსული ბოლოს თბილისში. და კობახიძესთან ერთად გამართა პრესკონფერენცია. ქართველი ჟურნალისტები არ დაუშვეს პრესკონფერენციაზე, რომ სწორედ დავით გარეჯის საკითხზე არ ყოფილიყო. კი, ესე იყო, კი. ასე იყო. აი ეს ხელისუფლება რომ სუფთა იყოს მაგ ამბავში, დარწმუნებული ვარ სხვა. არ არის სუფთა. ყველა ინფორმაცია საქართველოში ფაქტიურად გინდ ხელისუფლების უმაღლეს ეშელონებში იყოს, გინდა რა ვიწრო წრეში, ყველა ვარიანტში ჟონავს. რა თქმა უნდა. ნუ აქვს ჩემი მაინც დაკვირვებით მხოლოდ ქართველი ერი თუ იბრძოლებს, თორე აღარავის იმედი არ გქონდეთ. მე აღარ მაქვს იმედი აღარც. ეხლა იაკობის იმედი რა უნდა მქონდეს და სპირიდონის და იმათი სავსე არის მილიონერები და იმითი გამყიდველებით. იქ არ არის პოზიცია, ხო ხედავთ რა არა, რამდენი წლები არ აქვს პოზიცია. გინახავთ ვინმეს გაეპროტესტებინოს ან დავით გარეჯი და ან რა ქვია კრწანისის ტყე-პარკი არაბული ქალაქების აშენება ან გონიევში ვინმეს აი მაჩვენეთ თუ ვისმეს პროტესტი გამოუხატავს. ერთი იობი იყო ასული როგორც მახსოვს დავით გარეჯში, ეს იყო და ეს ოფიციალური საპატრიარქოს პოზიცია არ არის და როგორ შეიძლება ეს იყოს, ეს არის ერთადერთი გადარჩენის გზა. ამიტომ ჩვენც უბრალოდ ველოდებით დროს თუ არა და ჩვენ მუშაობთ ჩვეულებრივ და ყველას მოგვართავთ რომ ჩვენ არ შეიძლება რაიმე იმედებზე ვიყოთ, იმიტომ რომ აი რა არის იცით? ეხლა არ არის ისეთი სიტუაცია, რომ აი ვთქვათ სპრინტერულად სადღაც მივარდე და უცებ რა, არა, მაგრამ ეს არის მარათონული დისტანცია, ჩვენ არა გვაქვს გრძელი დრო. ჩვენ გვაქვს სტაირული ცოტა ისეთი საშუალოვადიანი დრო და ამ საშუალო ვადაში ჩვენ იმდენად უნდა ვიყოთ მობილიზებული, რომ ამ ქვეყნის საფრთხე თავიდან იქნას აცილებული. თორე მომზადებელი ხალხისთვის, როდესაც ფაქტის წინაშე დაგაყენებენ, მერე გინ ტელევიზიებში დავჯდეთ, გინ თავდაყირა დავდგეთ, დარჩენილი ხალხი არის სრული უიმედობა და უპერსპექტივობა. დიდი მადლობა ბატონებო გადაცემაში მოგზანებისთვის. ჩემს მხრივ გისურვებთ წარმატებას, სხვა შორის აი თქვენი გაერთიანება, ეს ქართველთა დიდი გაერთიანება, საკმაოდ იშვიათი მოძრაობა არის იმ მხრივ, რომ ძალიან ბევრი სპიკერი ყავს ამ გაერთიანებას, მხოლოდ მივეჩვიეთ საქართველოში, რომ ასეთი გაერთიანება ერთი ან ორი ადამიანი წარმოადგენს ხოლმე. თქვენ შემთხვევაში აი ძალიან მრავალფეროვანი არის, ასე ვთქვათ, ეს სპიკერთა ლოჟა. ასე რომ მომავალშიც სიამოვნებით ვითანამშრომლებთ თქვენთან. თენგო, არა მარტო ის ვთქვათ, ვინც ყველაზე მეტად აქტიურობს, მათ შორის ემიგრაციიდან და ასე შემდეგ. ჩვენ გვყავს ძალიან კარგი ახალგაზრდები. ძალიან კარგი საშუალო თაობა, რომელიც ჩვენი პირობების გამო ჯერჯერობით ვერ მოვახერხეთ ის, რომ ძალიან გავახმიანოთ ეს ხალხი, თუმცა არ იფიქროთ, რომ აკლია ამას ახალგაზრდები. ახალგაზრდები გაცილებით მეტია, ვინც გარკვეული მოსაზრებების გამო და საშუალო თაობა თავს იკავებს აქტიურობისგან, თუმცა ჩათვალეთ, რომ ისინი ქართული გაერთიანების და თავისი ჩვენს გვერდი დგომა არის ჩვენ სხვაგან არ ვდგავართ ამ ქვეყნის გვერდი დგომა, ამიტომ ჩვენ არც პარტიული ინტერესი გვაქვს, მაგრამ გვაქვს დიდი ინტერესი და ამას ეს რომ დიდი ინტერესი არის სერიოზული ძალა, ამას აუცილებლად დაინახავს ის, ვისაც არ უნდა დაჯერება იმისა, რომ ასეთი რამე შეიძლება გაკეთდეს. მადლობა ჩვენის მხრივ, მზად ვარ ყოველთვის, რომ ახალგაზრდებთასაც მათ შორის და ეს ჯანსაღ ინიციატივებს ყოველთვის დაუთმოთ ჩვენი სტუდია და იმედი მაქვს, რომ ამ მხრივ გვექნება თქვენთან თანამშრომლობის შესაძლებლობა. მადლობას მოგახსენებთ, დაგემშვიდობებით, შევახსენებთ ტელემაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ქართველთა დიდი გაერთიანების დამფუძნებლები, ბატონი დავით ჭაბუკაშვილი და ბატონი დემურ გიორხელიძე. მე მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და ერთმანეთს პარასკევში ხვდებით. კარგად ვზანდებოდეთ. მადლობთ.